მოგესალმებით. დღეს ერთ საინტერესო ამბავს ჩაუღრმავდებით თქვენს მიერ გამოგზავნილ მასალაზე დაყრდნობით. ეს არის ნაწყვეტი ლეონის თავგადასავლიდან. ამბავი მეფე ფინესზეა. კეთილი და სამართლიანი მმართველი ყოფილა, მაგრამ ერთი დიდი საზრუნავი ჰქონდა უშვილობა. ხო? და როგორც ტექსტში ვკითხულობთ, ბევრი ლოცვისა და ქველმოქმედების შემდეგ, ღმერთი მას ვაჟს აძლევს, ჯუმბერს, მზესავით ბრწყინვალეს. მაგრამ აი ნამდვილი გამოწვევა მგონი სწორედ მერე იწყება მისი აღზრდის დროს. ზუსტად. განსაკუთრებით მაშინ, როცა სცენაზე ეს იდუმალი ლეონი ჩნდება, მეფეს ხომ სიზმარში ეცხადება, არა? დიახ, სიზმარში ეცხადება და უფლისწულის აღზრდას თავაზობს. მეფეც ენდობა და ანდობს შვილს. მაგრამ აი ლეონის მეთოდები, რბილად რომ ვთქვათ, ძალიან უჩვეულოა, მკაცრიც. მოდით ვნახოთ, აბა, რა იმალებოდა ამ სიმკაცრის მიღმა და რა შეიძლება აქედან თქვენთვის საინტერესო აღმოჩნდეს. ამბავი ისე იწყება, რომ თავიდანვე რაღაც დაპირისპირება იკვეთება. მეფის ბრძენე ვაზირი, სედრაკი, ახალშობილ ჯუმბერს უსურვებს ვირის გულისხმიერობას, ძაღლის ერთგულებას და ჯინჭვლის ძალას. ეს ცოტა უცნაურად ხო ჟღერს? კი, ნამდვილად. განსაკუთრებით მეფის საჭურისთვის, რუკასთვის, მას ეს ლამის წყევლა გონია. მაგრამ სედრაკი იქვე ხსნის, ანუ რას გულისხმობს. ვირიო, ერთხელ დაფლულ გზას მეორედ ერიდება, ეს არის გონიერება. ძაღლი პატრონს გაჭირვებაში არტოვებს, თუნდაც სხვა უკეთესად უვლიდეს. ერთგულება. ჯინჭველას კი, აი პაწაწინას თავის წონაზე ბევრად მეტი ზიდვა შეუძლია, ესეც სიძლიერე. ანუ ეს ძალიან ღრმა სურვილებია სინამდვილეში. გასაგებია. ეს თურმე გამოცდა ყოფილა ერთგვარი, რომელიც წარმატებით ჩაივლის. და აი ამის მერე ჩნდება ლეონი. საინტერესო დეტალია ის, რომ სანამ აღზრდას დაიწყებს, მეფისგან ფიცით დაწერილ პირობას ითხოვს. ხო, ეს მნიშვნელოვანია. ითხოვს, რომ მის სიტყვას მოусმინონ, სანამ სხვების დასმენით გაასამართლებენ. თითქოს წინასწარ გრძნობს, რომ დასჭირდება ეს პირობა. და ნამდვილად ჭირდება. თანაც მალევე. ლეონის მეთოდები ხომ მართლა შოკის მომგვრელია. ჯუმბერს 3 დღე ფეხზე აყენებს, მშიერს, როცა სხვები ნადიმობენ. 3 დღე? დიახ, მერე კი სანადიროდ რომ მიდიან, ქორსა და მწევრებს ცხენებით მისდევენ, ჯუმბერს კი უცხენოდ ფეხში შველს არ ბერინებს, მანამ სანამ ფეხების სისხლით არ დაეღებება. წარმოგიდგენიათ. ეს ხო საშინელებაა. დღევანდელი გადმოსახედიდან ეს პირდაპირ სისასტიკეა. გასაგებია, რომ რუკა საჭურისიც ამას ეუბნება მეფეს, ლეონი უფლისწულს აწამებსო. და მეფეც ბრაზდება, რა თქმა უნდა, მის მოკვლას ბრძანებს. და აი სწორედ აქ იყენებს ლეონი იმ ფიცეს. დიახ, ითხოვს მოსმენას. და აქ ირკვევა ყველაფერი მისი, ასე ვთქვათ, ფილოსოფია. მეფეს ეკითხება პირდაპირ. შვილი მეფედ გინა თუ მწყემსად? ოჰო. და უხსნის, რომ ნამდვილმა მეფემ უნდა იცოდეს, რეალურად იცოდეს, რას გრძნობენ მისი ქვეშევრდომები. მონები, მსახურები, გლეხები, მეომრები. მან უნდა იგრძნოს მათი გაჭირვება, შრომა, შიმშილი, ტკივილი. ანუ ლეონის ლოგიკა ასეთია. თუ ჯუმბეი ფეხზე დგომით არ დაიღლება, როგორ გაიგებს მსახურის დაღლას? თუ შიმშილს თვითონ არ იგრძნობს, როგორ შეიბრალებს მშიერს? ზუსტად. თუ ფეხში შველის სირბილის ტკივილს არ განიცდის, როგორ დაინდობს ვთქვათ ბაზიერს ან შიკრიკს, რომლებიც სულ გზაში არიან? აბსოლუტურად. ეს არის ემპათიის გაკვეთილი. ოღონდ არა წიგრიდან დასწავლი, არამედ საკუთარ თავზე გამოცდილი. ესაა პრაქტიკული სიბრძნე, რომელიც ტკივილის გავლით ამიღებული. და როგორც ჩანს, ჯუმბერმა ეს გაკვეთილი კარგად ისწავლა. ტექსტი ხო გვიყვება, რომ როცა მეფე იხმობს, ის არ ემორჩილება მაღალი რანგის მოხელეებს. დარბას თუ ხუცეს, მესტუმრე თუ ხუცეს, ვაზირსაც კი. ხო, და თითოელს თავის მიზეზს ეუბნება. დარბას თუ ხუცეს, მე მონა არა ვარო. მესტუმრე თუ ხუცეს, სტუმარი არა ვარო. ვაზირს მეფობა არ მინდა, ანუ შენთან საქმე არ მაქვსო. საინტერესოა, რომ მხოლოდ მოლარეს, ანუ ხაზინადარს მიყვება. თანაც სპილოზე ამხედრებული. ამასაც ხო ექნება თავისი სიმბოლური დატვირთვა. რა თქმა უნდა. სპილო როგორც წესი დიდების, სიძლიერების, სამეფო ძალაუფლების სიმბოლოა. მოლარესთან მისვლა კი იმას ნიშნავს, რომ ის, ჯუმბერი,
არის მეფის ნამდვილი საუნჯე, მისი მთავარი განძი, არა ოქრო და ვერცხლი, არამედ თავად მემკვიდრე. გასაგებია. და ბოლოს, როცა მამასთან მიდის, ჯუმბერი მას მიწას და ქვას მიართმევს. ეს რაღაცა საკმაოდ უცნაური ძღვენია. ესეც ძალიან ღრმა სიმბოლიზმითაა სავსე. მიწა ეს არის შეხსენება, რომ მეფეც კი მოკვდავია. მიწა ხარ და მიწად იქცევი. ანუ ღვთისწინაშე სათნოება უფრო მნიშვნელოვანია, ვიდრე კაცთათვის თავის მოწონება და ამ ქვეყნიური ძალაუფლება. და ქვა. ქვა კი იმის ნიშანია, რომ განძი, რომელიც გამოუყენებელია, რომელიც უბრალოდ დაგროვილია, ქვასავით ფუჭია. სიმდიდრე ხალხს უნდა მოხმარდეს. უნდა იმუშაოს, თორე მისე აზრი არ აქვს. საოცარია, როგორი იცვლება მთელი სურათი. მეფეც ხომ აღფრთოვანებულია საბოლოო ჩვილის სიბრძნით. და ხვდება, რომ ლეონის ეს მკაცრი მეთოდები სინამდვილეში მიზნად ისახავდა არა წამებას, არამედ დიახ, ღრმა ადამიანური და სამეფო თვისებების გამომუშავებას, განსაკუთრებით კი თანაგრძნობის, ემპათიის, ასე რომ ეს ამბავი ფაქტობრივად გვიჩვენებს, რომ ნამდვილი სიბრძნე და კარგი ლიდერობა შეიძლება მოითხოვდეს არა მხოლოდ კომფორტულ სწავლებას, წიგნებიდან ცოდნას, არამედ პირად, თუნდაც ტკივინეულ გამოცდილებას. ემპათია, სხვისი ტკივილის გაზიარების უნარი აქ არის წარმოჩენილი როგორც მმართველის უმთავრესი თვისება. ეს ნამდვილად გაფიქრებინებს. რამდენად განსხვავდება ეს მიდგომა, ვთქვათ, თანამედროვე ლიდერების მომზადებისგან? თქვენი აზრით, რა ფასის გადახდა საჭირო დღეს ნამდვილი თანაგრძნობისა და სიბრძნის შესაძენად? იმისთვის, რომ მმართველმა ლიდერმა რეალურად იგრძნოს თავისი ხალხის, თავისი გუნდის გასაჭირი. ამაზე დაფიქრება უკვე თქვენთვის მოგვინდოვი.